მოგესალმებით, ახალი გამოწვევებით სამუშაო კვირა გრძელდება ცხადია, საახალწლო განწყობა იმატებს და სიახლეების სურვილი მათ შორის საქმეშიც აქტიურ ფაზაშია. ამბის თხრობა სტუმრების განვალით მანამდე კი მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ. Инициативы сагада сахадо инспекторების საზღვრებს გარეშე სამდივნოს ხელმძღვანელი რუსუდან კემულარია გამოცემა IT არის 2022 წლის Global Tax 50-ში მოხდა ცნობისთვის ამ სიაში. Сагада сахадо პოლიტიკისა და ბიზნესის სფეროდან ყველაზე გავლენიანი პირები ხვდებიან, საჯარო მოხელეებიდან დაწყებული დარგის ლიდერებით დამთავრებული. აღსანიშნავია, რომ ვიდრე 2019 წელს ტაიბის შეუერთდებოდა კემულარია იყო საქართველოს ფინანსთა სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის უფროსი, შემდეგ ფინანსთა მინისტრის მოადგილე. Такое гетквит, ром, сагада сахадо инспекторы би сазгруб сгареше, экономикули танам шомо би сада ганутаре би сорганизации сада гайрус ганутаре би спрограмми с инициатива, ром, элиц саэрта шорисо дабегурис пероши ганутаре бади котна би стуис экникули дахмаре би стацева си сахавс мизнет. Усудан кемулария дзирита дат миша обдет замкон сагада сахадо реформе бсада урмаги дабегурис халшекуле бебзе и сасаве мола параке бебс мартавда сакартулоши са трансперо пасе бис ахал режим тен дагав шире битрогуц. Айте арис мир гаму котна бул текшив китхулоб кемуларияс мистрапебам сагада сахадо სფეროს რეფორმირებისკენ მის ამ დარგში ფართოდ გაუთქვა სახელი და სწორედ ამჟამად თებიში ემულარია ხელმძღვანელობს პროექტებს, რომლებიც მხარს უჭერენ და ეხმარებიან 61 ქვეყანას საგადასახადო აუდიტის შესაძლებლობების განვითარებაში. წარმატებები რუსუდან სველოდებით, რა თქმა უნდა. ქალების ნარატივის სტუდიაში თბილისში რითეილის პირველი სუპერმარკეტი გურმანია გაიხსნა სავაჭრო სივრცე ორთაჭალაში დიდი ხეივნის ქუჩის 2 ნომერშია განთავსებული. გურმანია თავაზობთ მომხმარებლის განწყობაზე მორგებ სერვის და განსხვავებული პროდუქციის ასორტიმენტს ხარისხის მაქსიმალური კონტროლით. სუპერმარკეტში დაგხვდებათ კომფორტული ინფრასტრუქტურა და პრემიუმ სივრცე, სადაც წარმოდგენილია როგორც იმპორტული, ასევე ადგილობრივი ფერმერებისა და მცირე მეწარმეების ექსკლუზიური პროდუქცია. მათ შორის ფრუტ ლოჯისტიკის მიერ გურმანიის ბრენდით წარმოებული ჯემების, მურაბების, კომპოტების და საწებლების ფართო ასორტიმენტი, აუგუსტის წვენები და ჯემები, სამხრეთ აფრიკული ღვინოების მრავალსახეობა, ქართული ღვინის პრემიუმ ხაზი წინანდლიდან, ასევე საოჯახო და მცირე მარნების ღვინოები, ალკოჰოლური სასმელები, ბენჟი, ეფემერა, ქართული წარმოების ჯინი, ნეითივ რაჭას ხორც პროდუქტები, თაფლი ალპი და კერკის ჩირეული, ცივი სყველის განსაკუთრებული ასორტიმენტი, პიკანტოს ნახევრად დამუშავებული ინდაურის პროდუქცია, სნეკის, არაქისის კარაქი, სპაისელ საწებელი, ბუეთის და ჩაისტმის ქართული ჩაი და სხვა. პრემიუმ სივრცის კაფეში კი მომხმარებელს შეუძლია და აგემოვნოს მრავალფეროვანი კერძები, კვილეული, ასევე უგემრიელესი ტონიო, ლამბორგინის ყავა და მანას სურნელოვანი ჩაი. სუპერმარკეტი მომხმარებელს 8 საათიდან 22 საათამდე მოემსახურება. ძალიან საინტერესო სიახლეა. გურმანია ადგილობრივი ინვესტიციით და გაზელ ფაინანსის ფინანსური მხარდაჭერით გაიხსნა. გურმანია რითეილი თბილისის მასშტაბით კიდევ 10 სუპერმარკეტს გახსნის და ქსელურ მომსახურებასაც გეგმავს და ძალიან საინტერესოა სწორედ იმ მომსახურებით, რომელიც ახლა აღნიშნეთ თანაც წინა საახალწლოდ განსაკუთრებით დეტალურად. ჩურჩხელისა და ჩირის მწარმოებელი კომპანია ჩირჩხელა საახალწლო კალათის საფასური წინა წლებთან შედარებით 20-30%-ით არის გაზრდილი. ამის შესახებ BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა გურის ალუქვაძემ განუცხადა. ისევე თქმით, ფასი ზრდა პროდუქციის საფასური ზრდამ გამოიწვია. კალათის საფასური იმის მიხედვით იზრდება, შეგნით რა რაოდენობის პროდუქცია დებს ხადია. ძირითადად ვდებთ ღვინოს, თავს, ჩურჩხელას, ტყვაბს და ჩირს. პროდუქციის საფასურის მკვეთრმა ზრდამ ჩვენზეც იმოქმედა. ამიტომ წინა წლებთან შედარებით საახალწლო კალათების საფასური 20-30%-ით გაიზარდა და ამჟამად დაახლოებით 250 ლარი ღირს. თუმცა გვაქვს პატარა კალათაც, რომლის ფასიც 60-90 ლარი არის. შემთხვევები, როდესაც დიდი რაოდენობის შეკვეთაა და ამ დროს ვცდილობ შეღავათიანი ფასი დავადოთ, აცხადებს გურის ალუქვაძე. რაც შეეხება ყველაზე გაყიდვად პროდუქტს, ის ამბობს, რომ ჩურჩხელაზე მოთხოვნა საგრძნობლადაა გაზრდილი. შეგახსენებთ, რომ ჩირჩხელა ბაზარზე 2016 წლიდან ოპერირებს და თბილისში ორ მაღაზიას ფლობს. კომპანიას წარმოება კახეთსა და გურიაში აქვს და 25 სახეობის ჩირეულს, 10 სახეობის ტყლაბს და 8 სახეობის ჩურჩხელას აწარმოებს. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები, წინა საახალწლო სიახლეები, ასე დავარქვათ სწორედ ამ მიმართულებას და საინტერესო ამბის თხრობა გველოდება ცხადია. ნახოთ გადაცემის ანონსი და რამდენიმე წუთში უკვე შევხვდეთ სტუმარს ქალების ნარატივის არეალში. დაგველოდეთ. ქალების ნარატივი სამშაბათის საქმიან ეთერს BMG-ის სატელევიზიო არხის 20 დეკემბრის პირდაპირ ეთერში საქმიან საუბრებზე ვიწვევთ.
კახეთში მოგზაურობისას ახმეტაში თუ მოხვდებით და წახემსება მოგინდებათ, აუცილებლად ესტუმრეთ ლაგვანის მარანს, სადაც ნამდვილ ქართულ გასტრონომიულ ტურს შემოგთავაზებენ. თქვენი მასპინძელი მეგუნე გოგო იქნება, რომელიც მრავალფეროვან ქართულ სუფრას შემოგთავაზებთ. დიასახლისის დიზაინით შექმნილი მარანი ორ სივრცეს, ქვევრებსა და სადეგუსტაციო საერთიანებს. კოხტად გამწვანებულ მარნის ეზოში კახური თონე და ღია ცეცხლის სივრცეებით დაგხვდებათ. ლაგვანის მარანზე მოთხოვნა წელს ძირითადად ისეთი ქვეყნებიდანაა, როგორიცაა გერმანია, საფრანგეთი, ისრაელი და ამერიკის შეერთებული შტატები. რამ განაპირობა ლაგვანის მარანზე ასეთი დიდი ინტერესი ევროპისა და ამერიკის მხრიდან? რა ხვდებათ განსხვავებული მარანში მოსულ სტუმრებს და როგორია მასპინძელის სამომავლო გეგმები? ამ თემებზე ქალების ნარატივის პირდაპირი ეთერის სტუმარი ლაგვანის მარნის დამფუძნებელი და მასპინძელი სანათა წიწუაშვილი იქნება. Თავიდან მხოლოდ ხუმრობა იყო ყვავილების მაღაზიობანა, ახლა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, შრომა და სურვილია, რომ მუდმივად განვითარდნენ და ბაზარზე ლიდერობა შეინარჩუნონ. დღეს ამელის მისიაა დანერგოს ყვავილის ჩუქების ყოველდღიური წესი ადამიანებში. მას ჯერა, რომ მოულოდნელად გაგზავნილ ან სახლში მოტანილ ყვავილს განუსაზღვრელი სიხარულის ჩუქება შეუძლია. ამელი უკვე 7 წელია ყვავილების ბაზარზე, ახალ სტანდარტებს ამკვიდრებს. ყვავილების მაღაზიის გარდა მათი საქმიანობა აერთიანებს ფლორისტების სკოლასა და გარე ღონისძიებების მართვასა და გაფორმებას. რა ღონისძიებები აქვთ დაგეგმილი უკვე საახალწლოდ, რა გზა გაიარა ამელი მწარმატებამდე, როგორია ბრენდის სამომავლო მიზნები? ქალების ნარატივს ამელის დამფუძნებელი ნუკა ბარბარე ჩოხელი სტუმრობს. Ყოველ სამუშაო დღეს ზუსტად 11 საათსა და 30 წუთზე BMG TV-ს პირდაპირ ეთერში გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოგჩეთ. ქალების ნარატივი გვანცა ლაღიძესთან ერთად. Კიდევ ერთი სივრცე განტვირთვის და სიმყუდროვის შეგრძნებისთვის ლაგვანის მარნის განსაკუთრებულობას უკეთ დაგვანახებს. დამფუძნებელი ცხადია და ამბისთხრობით შთაგონებას გადმოგცემს. სანათა წიწუაშვილი ნარატივით არაჩვეულებრივი სიახლეებით და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროფესიული მიმართულებებით, აბსოლუტურად განსხვავებული პირველადი პროფესია და აბსოლუტურად განსხვავებული დღევანდელი მისწრაფება. როგორ გრძნობთ თავს ჩვენთან? წინა საახალწლო განწყობა როგორია? არ მეგონათ ეს მშვიდად იქნება? ეს არის თავი, რომ ვიყოთ მშვიდად და რა თქმა უნდა იმ სამოტივაციო ხაზისთვის ვიყოთ მზად, რომელიც ნამდვილად შექმნით უკვე და ძალიან გვახარებს ამის გაზიარება. კარგი, დავიწყოთ ლაგვანის მარნით. სანამ პირველად პროფესიულ არჩევანს გადავხედავთ და იმ ეტაპებს, რომელიც საქმიანად გაიარეთ, სად მდებარეობს და როდის გაჩნდა ამ ბიზნესის იდეა? ლაგვანი მდებარეობს ახმეტაში და ბიზნესის იდეა 2018 წელს გაჩნდა, ის საერთოდ დაუგეგმავად. მამას გარდაცვალების შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ გაგვიყიდა ვენახები. და აი სულ ჩავაბარეთ ყურძენი და დავასრულეთ, გადავწყვეტეთ, რომ დავასრულეთ ეს ეტაპი. ზუსტად იმ ასეთ სპონტანურად აღებული ფულით შევიძინე ქვევრები და არ გავყიდე ვენახები. თქვენი ერთპიროვნული გადაწყვეტილება იყო? აი ესეთი სპონტანური გადაწყვეტილება და აქედან დაიწყო ყველაფერი. რა ინვესტიცია განახორციელეთ საწყეში? საწყეში დავიწყეთ, შევიძინეთ 8 ტონის ქვევრი და აი ამისთვის რაც საჭირო იყო ძირითადად. რა დახვდებათ მარანში მოსულ სტუმრებს და თავად რას თავაზობთ? მათ ძალიან საინტერესოა ის განსაკუთრებულობა, რომელიც აღნიშნე, სანათა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებები, რომელიც ერთიანდება სხვა შორის ღვინოზე. კიდე ცალკე დატვირთვით უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ განსაკუთრებული ღვინო გაქვთ, ესეც ცნობილია მომხმარებლებისგან. ყველაფერი მოვიძიეთ და მოვიკითხეთ, რა თქმა უნდა, სანამ მოხვიდებით ნარატივში. და ღვინის სიყვარული კიდევ სხვა მიმართულებაა ცხადია, რომელიც როგორც ხვდები, გადმოგეცათ სწორედ რომ წინაპრებისგან. ეხა ნახეთ, მე დავიწყე, რომ გადავწყვეტეთ ვენახის გაყიდვა, მივხვდი, რომ ეს არ იყო ადვილი რა. აი სრულიად ისე სპონტანურად და ყველაზე სწორი გადაწყვეტილება თუ როდის მე რამეში მიმიღია. მაგრამ აქ დავიწყეთ მხოლოდ მარანზე იყო აქცენტი, არ გვიფიქრი არც ტურისტის მიღებაზე, არც არ. მაგრამ აი კეთების პროცესში დავიწყეთ, მოდი გავაკეთოთ, მოდი ესეც დავიმატოთ, ნუ ისიც დავიმატოთ. ფანტასტიური სივრცეა, აი კადრები გადის და ძალიან მყუდრო, ლამაზი, კრეატიული და ძალიან საინტერესო, მრავალფუნქციური შეიძლება ითქვას. აი რა მიმართულებებს თავაზობთ მომხმარებელს? გვაქვს ძირითადად დეგუსტაცია. ძირითადად წინასწარ უნდა შეგვითახმნენ, ისე უნდა მობრძანდნენ ჩვენთან. სუფრა, დეგუსტაცია, ყველაფერი არის შეთანხმებული სტუმართან, დამოუკიდებლად არაფერი არ ხდება. რა კადრები გადის. თონე ხინკალი. ძირითადად ვთავაზობთ ძველ ქართულ ტრადიციულ კერძებს ჩვენს ღვინოებთან ერთად.
ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებლის აღქმა და ყველაზე საინტერესო მიმართულება, რომელსაც სწორედ რომ ლაგვანის მარანის თავაზობს მომხმარებელს. დარწმუნებული ვარ, სიყვარულით შექმნილი სივრცეა, ამას ვატყობთ, ვამჩნევთ მარტივად, ჯერ თქვენი გაცნობითაც ძალიან ადვილად შესამჩნევია, როგორი აურით მოდიხართ და საუბრობთ და როგორი სიყვარულით საუბრობთ სწორედ თქვენ საქმეზე, ეთერს გარეთაც და ახლა უკვე ეთერშიც. Да, შესაბამისად, რა თქმა უნდა, სივრცის აურული მიმართულებაც გასაგებია და ის ბენეფიტებიც, რომელსაც აუცილებლად შეიგრძნობს ლაგვანის მარანში მოსული სტუმარი. Რა არის ის განსაკუთრებული ნიშა? Საკმაოდ ისეთ შეიძლება ითქვას კონკურენტულ ბაზარზე, გაჯერებულ ბაზარზე, თუმცა ყველა მიმართულებას თავისი ნიშური თავისებურება აქვს. Საინტერესოა თქვენთვის, როგორც დამფუძნებლისთვის, რა არის ის განსაკუთრებულობა ლაგვანის მარანში? Ხარისხი. Პირველ რიგში ხარისხი. Კონკურენციამ სხვა ინტერესები მოიტანა. Კონკურენცია მოიტანა ის, რომ როგორ იყო უკეთესი, ამაში ცუდი მივხვდი, რომ არაფერი არ იყო. Უნდა გამეზარდა, ვთქვათ, მარტო ღვინო არა, კიდე სხვა რაღაცაზეც უნდა მეფიქრა. Მაგალითად, ჩემი პროფესია ხო, იურისტობა, ისეთი ყველა გაჭირებული, მოდის ყველა დაძაბული, ყველა ემოციურად რაღაცა. Адвокати ხართ, კერძოდ. Რაღაცას ითხოვს შენგან და ну, საღამოს ხარ, უფრო დამძიმებული. Აქ იცით როგორ ისიტოს, ყველა მოდის ბედნიერი, მერე ეს ურთიერთობები აზრების გაცვლა ძალიან დადებითად მოქმედებს და ზოგჯერ არის შემთხვევა, რომ რაღაცა კონკრეტული დღისთვის გადანახული, სადღაც ბოცის უკან ღვინო რო გამოგაქვს და რო გინდა რომ უფრო განსაკუთრებული გარემო შექმნა. Იმდენად საინტერესოა სტუმარი და აი ამან კიდე მეტი მოიტანა. Მეც როგორ გინდა რომ უკეთესე იყო, იმიტომ რომ ეს დადებითი ემოცია უფრო მეტად გზდის და შთაგონებასაც გაძლევს. Რა თქმა უნდა, კი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან. რა ენაზე საუბრობს ლაგვანის მარნის ღვინო? ყველა ენაზე. განსაკუთრებით რომელია გამორჩეული? აა, ქართული, იმიტომ რომ ნახეთ, ну ისევ ტრადიციულ ღვინოს ვამზადებთ ქვევრში, ჭაჭაკლერძე 6-თვიანი დაძველებით. Ფაქტობრივად ღვინო ჩერდება ქვევრში რამის 2 წელი, შემდეგ უკვე გადაგვაქვს აუზებში. Არ იფილტრება, ესეთი ბუნებრივი გაფილტრა ხდება მისი, არსად არ ჩქარობთ, სულ ფიქრობ, რომ მაქსიმალურად ხარისხზე ვიყოთ ორიენტირებული და არა რაოდენობაზე. ვისაც გაუსინჯავს ჩვენი ღვინო, ზუსტად იცის, რასაც ვსაუბრობ და აი ადამიანები ძალიან ხშირად ყავს სტუმრები, ძირითადად ესეთ მარნებში მოდის ვინც ღვინო იცის, ან ღვინის მოყვარულია, მოვლილი აქვს მსოფლიო და ზუსტად იცის რა გემო უნდა დაახვდეს, თქვათ იმისი ემოციები რამდენად ჯანსაღია. Რომ მოდიან ამბობენ რომ ძალიან ცოცხალია, ძალიან ბუნებრივია და არის განსაკუთრებული. თვლი თუ საქართველოში მოდიხარ და თქვათ ეს ღვინო არის განსაკუთრებული ბუნებრივი ცოცხალი მთელი თავისი გემოვნური თვისებებით, ესე იგი ქართულია. აი ეს სილამაზე, ეზო სილამაზეს ვაკურდები ახლა. შექმენით თავად დიზაინის კუთხითაც ჩართული იყავით? აი მარანი თავიდან ბოლომდე არის ჩემი დიზაინით და აღმოვაჩინე რომ ქვის სახლი არ შეიძლებოდა შედეგიანი ყოფილიყო აი გამწვანების გარეშე. Ну კიდე ერთხელ ქეც მოвихრი ყველა გამწვანების და ბოტანიკოსების წინაშე, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია. მიხვდით რამდენად რთული და შრომატევადი საქმე. ძალიან შრომატევადი აღმოჩნდა და რაღაცნაირად შევეცადე რომ შეგინთ არ შემეშვა არავინ ეს ყველაფერი ჩემს თავზე ავიდე, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაც გააკეთა და ამხმარე მის ამომიძრო რაც არ მინდოდა რა. იყო ასეთი გამოწვევები. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო ჩემი გასაკეთებელი და შედეგი გაცილებით საინტერესოა, იმიტომ რომ შემოდის ადამიანი და რაღაცა ემოციას ქმნის. Რა თქმა უნდა. ხო. რამდენი სახის მოტივაცია? ღვინოს ვაწარმოებთ, ეხლა გვაქვს რქაწითელი, კახური მწვანე საფერავი ქისი, ორბელური უჯალეში მცვევანი და ასევე ჩამოვასხით პეტნატე. Да, კარგია. იღებთ ასევე აქტიურად ძალიან მონაწილეობა სხვა სხვა ქვეყნებში გამოფენებში. საინტერესოა როგორია საერთაშორისო აღიარება ღვინის? ნახეთ. ქართველი მომხმარებლის აღიარება ასევე და საინტერესოა რამდენი ხანია რაც პირველი ღვინო გამოჩნდა ქართულ ბაზარზე. Су მერიდება ხოლმე ამის თქმა რომ თქვათ კოვიდმა ჩემზე დადებითად იმოქმედა, იმიტომ რომ კოვიდის
процесс периодчи. Факто пред машин гамо учнит базарзе, машин чама вас хит хуй на ботлчи, да чико и сет периоди рота телим сопле го гачере. Салиан беори раме амудрав да пери китам периодчи. Хо, ай чуен. Бизнес гулис. Чуен и шем тхават зустат акцаоида, ай с цноба добазе. Факто приват ес периоди гамо вир енетим истуис рот цноба добе бил оп, цноба дебил оп или гавит. Салиан беори тур оператори гавда, беор коранаши гавак замнет хуй на. Мовицалета ეცალათ ადამიანებს, ეს ერთჯერადაც მოდიოდნენ პროფესიონალები. ხდებოდა ღვინის დეგუსტაცია, მე რა თქმა უნდა რეკომენდაციები, რჩევები და ამ ყველაფერმა შექმნა ის შედეგი, რაც შექმნა ჩვენ საუკეთესო მეღვინესთან ერთად. მეღვინე ყავს, მე კიდევ ერთხელ მას მადლობას მოუხდი. ჩვენ გადაუხდით მადლობას აუცილებლად ასეთი არაჩვეულებრივი ქმნილებისთვის, რომელსაც განსაკუთრებული მოპყრობა სჭირდება, ცხადია, ვენახი განსაკუთრებული მოპყრობის მიმართულებით არის მხოლოდ შედეგიანი, ვიცით ძალიან კარგად, მასაც საუბრებით თავის ენაზე და შემდეგ თვითონ ღვინის სახით გვესაუბრება უკვე თავის ენაზე და განწყობასაც ქმნის. Ძალიან საინტერესო ადგილობრივების დასაქმებაც თვითონ ახმეტაში. მნიშვნელოვანია ეს მიმართულებაც თუ გააქტიურებული გაქვთ და გაგიჭირდათ თუ არა ადამიანური რესურსის მოძიება პირველ ეტაპზე. კი. Რამდენად? ძალიან რთულია. ნახეთ ჩვენ ვაწარმოებთ ბიოს და ეს კიდე სხვა დამოკიდებულებას მოითხოვს. Მიუხედავად იმის, რომ მოდიან რამდენიმე ორგანიზაცია, ბუნებრივი ღვინის ასოციაციის წევრები ვართ ელკანაზე, მოდიან ამოწმებენ როგორც ვენახებს, ასევე მარანს და ეს კიდე დახმარებას უწევს, იმიტომ რომ ამი არ გამოგრჩეს და მაქსიმალურად მიიღო ის შედეგი, რისთვისაც იბრძვი და პარალელურად უნდა მოიძიო ადამიანები, ვინც ამ შედეგზე დადებითად იმოქმედებენ და თავიანთი ჩარევით რამეს არ გაგიფრჭებენ. Мы гами мартлам, а у саукете соме гуине резо петрия шули да, а я уртирто бески демо ко рамдени меч купи. Мы матац минда ки демат лоба мау хадо ми таро ар шехеде самат рогурц рогурц да сак ме буле би ару куле бен. Не бис ме ра мат маткан срамоус ме пикруп сак утар ве нахсе саубропс да ара ткват артурис таус да сак ме буле. Се куарули ткмия мато. Рад кмау. Да и гиве минда калбат он епсе тква винц мехмаре ба стумрис мехе бистрос. Ич трогони эмоциури фони. Ай шевдивар ме китхеба моецонат рогори. Ай хо. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს დეტალები. აი, არის ფიქრებთ, რომ არის ეს რაღაცა ერთეულზე გათვლილი, რაღაცა ჯგუფი ადამიანების, რომლებიც თვლით, რომ რამაგარ პროდუქტს ქნით თავიდან ბოლომდე. ეს მოხარებლის აღფრთოვანებაზეც იკითხება, ცხადია. უკვე რამდენი წელი შეუსრულდა ლაგვანის მარანს? 2018-დან დავიწყეთ მშენებლობა. 4 წელი უკვე? ფაქტობრივად 2 წელია, რაც ბაზარზე ვართ. 2 წელია უკვე აქტიურად არის ჩართული ლაგვანის მარანი და ძალიან ბევრი მეგობარი შეიძინეთ მომხმარებლების კუთხით დარწმუნებული ვარ. ყველა სეზონზე აქტუალურია არაჩვეულებრივი სიმყუდროვე დავარქვათ ასე და რა არის ის მთავარი მიმართულება თქვენთვის საექსპორტო ქვეყნებს გულისხმობ ახლა საექსპორტო ქვეყნებიც ათვისებული გაქვთ და აი აქ ვკითხულობ რომ ევროპის და ამერიკის მხრიდან ძალიან დიდი ინტერესია თქვენი ღვინოების მიმართ. გაჩნდა თუ არა ეს პირველი თანამშრომლობა სწორედ ვიზიტის შემდეგ ლაგვანის მარნის თუ როგორ მოიზიდეთ ამდენი კომპანიის ყურადღება საინტერესო ასეთ მცირე ხანში? აბსოლუტურად ყველა ურთიერთობა წამოვიდა ვიზიტის შემდეგ. Ყველა გამოვიდა დამოვიდეს მეგობრობა, პირიქით ისეთ რაღაცას გთავაზობენ, რასაც არ ელოდები, აღმოჩნდა რომ თვითონ გიწევს რეკლამას გეხმარება, უნდა რომ წინ წახვიდე ის პროდუქტი, რაც თვითონ გასინჯა, გასინჯო სხვამაც. მაგალითად წელს მყავდა ძალიან ბევრი ებრაელების ჯგუფი ისრაელიდან და ყველა მათგანმა თქვა რომ მე გამომაგზავნა იმან, მე გამ აი აბსოლუტურად არც ერთი არ იყო ტურ ოპერატორით მოსული, ჯგუფიდან მოსული ყველა იყო. ადულად აგნებენ? კი, კი. ახმეტაში ლაგვანის მარანს, იმიტომ რომ ეს დადებითი განწყობა და აურა გიზიდავს დარწმუნებულიყავ. იცით რა არის ჩემი დამოკიდებულება, რომ ყველა მიგრძნოს თავის სახლში. იქ რომ მოდიხართ ჩვენთან, რაღაც არ არის ფონი რომ სტუმრად ხარ. ყველა მათგანი არის მასპინძელი, ყველა ძალიან თავისუფლათა და ალბათ ესაც ქმნის იმას ბოლოს უკვე ფონს რა შედეგსაც ვიღებთ. თავად როგორი მზარეული ხართ? ნახეთ აღმოჩნდა რომ კარგი. დახვეწეთ, ეს უნარებიც გაიაქტიურეთ. დიზაინის მიმართულებით უნარები გაგიაქტიურდათ.
адвокат Калбатонс. Схвата с вами мертвую, бахеду, бизнес из кутхи, другу, дарана, и ретунда дала, где си мистис Ромихос. Мсоплио, мертвую, башират, кмаунда, цармата, бульда, популярная, популяризация из кутхи, цара, чоуле, приота, мушауди, тану, пиер, стратегия, цкарга, чей мушауд. Тадзалия заинтересует, и да, раши, да, гехмарат, ткони, пироди, профессию, лерчевани, ткони, и сети профессии, как принцип шайртиенепс, титхмис, велас, перос. Нахет, мы... Мы вусме голос, чем это даде быть ту себарис, если висмен чевепс, да вагете панализ, вигепи чеви да саукете сос разустат, что нет агват геба маграм. Минда кидер тягат кидро дири тадат, майнт ари имазе морге були раз квак чуен, чуенс ресурсебзе, да арварт айсе дебаше. Ай, руки тратут, как мы мастанис момент, она там у диамас гавакете. Это чем твоар куконья. Абсолютно, от кого перехте барагаться из им ресурсы без гамок, а не бара ресурсы из гавочния. Ай, магали тут карда и мисар, квас дегустатор, дегустат, квак что дегустация би, вирепт визит орепс, ну, дзиртает картули маст, кердзебис мастер-классы би, квак что видзиртес, дзвел картул, традицию кердзебс, да, масвачнов, да, сулвам бопро, асти, кердзиртерти, Бозартма, картули, если мовицет, да, агмочта, если ты саинтересо, квалас, то есть, да, чем ты сейчас коса, уарели, ртерти, Ромелиц катмит да хуйнит мзаддеба, маграм. Мы втули киде чуэнс эртер тупират эсад, масром гуакс поэзи сагамуэбе, мэс бутмоб сиурцэс. Эс цалия мишнолуани, а? Арамарто сиурцэс, ай, оланаэрад вар чартули, да гуакс литературу сагамуэбе. Рамдэни асэти сагаму да гонис дзиеба гаймарто угор? Гаймарто албат адзэмэдэ. Ты говори, пока мы хмауреба. Залиан саинтересу. И цитрар. Ирвала да районишит залиан гаучирда тогда мене сами смиреба. Скептикура тарико. Цитрар то. Ай арис сагамос. А сиурце садат смихол. Арам нерп сарит хошенган. Мохвал дачдеби. Моисмен саинтересу поэзия за исаубребен лексепс. Моисмен. Ну поэт эбза исаубребен икм церлеби. Вини хэпс монатилео басхонис цепаш цитрар. Нахет ме мюхдиром. Ай рокорц маран Руйно сунда, а это будет профессиональный мегуйне. Амшем тхаваш тгавак это сети арчевани. Михаил Ханишашвили сети поэтия. Масу тхавер, чуэнтан чайет арабина литературу сагамуэби. Да, ай масац кидер тхал минда мадлова гада ухаду. Гада сареби сагаму михаус. И цитра горзогжен сакутари сунд куис мрцхвэнияро. Мес мисталиян каргат рамдгомарио бас гулис мотки. Сундква шакулебиром вусмент им арачу улебри уг гармониес ромали. Си чумеши цагик мебада. Ай арма уцлебан инна и медашули сагаму и обцгину але. Вот, когда сирце, как ты брал пункцию, рогурцу, которую я ухнишне, и тавиден мы мюхтиром брал пункцию, и арам холод, руинис мимертулевит, арам холод, эксперт из мимертулевит, арам холод, газа, утребули кулинарию или мимертулевит, это профессиональный бериен чартулеви, да им сим удровит, ромелиц кутебец, хадия, лагуанис маражи, арамет, хелоунеба, сутмок, целиан дитрос. Заинтересуа, идея урами мертулеви, без дамата, без кейк мотория, это соцда сам, целста, шева пасотория, это соцда ури, цели, шева джама, то есть чави пикрот сурули, укое, чтобы ахалить листу истории, это соцда сам. Нахет, мы рамденими проект, чего мы марчуем. Тие. Киде матац маухты матлобас. Эртерти боло проект, и посадац сам зареуло аухчурвет. Да, ури это соцда сам, да, ну как вы к неба, асти кафе, огонт кафе, цалец. Раме продукты.
საკვები, ან რამე მომსახურება. Ეს სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი ნაბიჯია, რომელშიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უამრავი ორგანიზაცია მოგვაწევთ. იმედია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა არის, სწორედ ევროპული რეალობისკენ, განვითარებული ქვეყნების რეალობისკენ და აი ახმეტაში თუ დაგხვდება დილის 8 საათიდან ასეთი არაჩვეულებრივი კაფე, დარწმუნებული ვარ, ეს ძალიან ბევრ აქტივობას შეუწყობს ხელს და ნამდვილად გაიღვიძებს. Ахмета. Лагуанис кафестан ერთად უკვე ასე ერთვება ხომ ასე? სახელწოდებაც თავად შეურჩიეთ? სახელწოდებაც მე შეურჩიეს უხან საფას ლექსიკონით ხემძღვანელი ლაგვანი დიდ ქვევრს ნიშნავს. მინდოდა რომ კავშირში ყოფილიყო მარანთან, ქვევრთან და ტრადიციებთან, ქართულთან ერთად. და ღვინის ენასთან, რომელიც უკვე განვიხილეთ. თქვენი ჩამონათვალიდან სახეობების რომელია ყველაზე გემრიელი თქვენთვის და ყველაზე ხშირად მოხმარებადი ღვინის გულისხმობა? საფერავე. რომელსაც მიირთმევთ ლაგვანის რომელ კერძთან ერთად? ძირითადად ხორცთან ერთად. ლაგვანის მარანში გვხვდება არაჩვეულებრივი სამზარეულო, არაჩვეულებრივი ღვინო, სახელოვნებო სივრცე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და სიახლეები და ნოვაციები ახმეტაში, სწორედ სანათა ციწუაშვილის დახმარებით და მნიშვნელოვანი შთაგონებით. უღმესი მადლობა სანათა მოგზანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, კილოცავ ჩობა ახალ წელს, რა თქმა უნდა, დამდეგს და ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო გეგმებში გისურვებთ წარმატებას. საერთაშორისო აღიარება უკვე მოპოვებული გაქვთ 2023 წელს, კიდევ საექსპორტო ქვეყნების გაფართოებას გისურვებთ და რა თქმა უნდა ახმეტის რეგიონში ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო სიახლეებს, სწორედ ინოვაციების კუთხით, რომელიც დაგეგმეთ. მადლობა ამ მოტივაციისთვის. სანათა ციწუაშვილი, ლაგვანის მარნის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელიც ასევე ადვოკატი გახლავთ, იურისპრუდენცია იყო სწორედ ის პირველადი პროფესიული არჩევანი, რომელიც აღნიშნეთ და რომელიც დაეხმარა დღევანდელ საქმიან ცხოვრებაში. ცხადია, სხვადასხვა მიმართულებების გათვალისწინებით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით საინტერესო სიუჟეტით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვაკვირდებით. ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი ევა კაილი ბელგიის ხელისუფლებამ ახლახანს დააკავა ქრთამის აღების ფაქტზე. ის ერთ-ერთია იმ ხუთთაგან, რომელიც დააკავეს კრიმინალური ორგანიზაციის კორუფციისა და ფულის გათეთრების ბრალეულობის შედეგად. ვინ არიან დანარჩენი ოთხი დაკავებული და უფრო დეტალურად რა შეებრალდების დეტალები, ამაზე ვნახოთ BMG-ს მიერ მომზადებული სიუჟეტი. ევა კაილი ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი საბერძნეთიდან ბელგიის ხელისუფლებამ დააკავა. იგი ეჭმიტანილია ქრთამის სკანდალში, რომელიც დაკავშირებულია კატარში 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატთან. იგი გარიცხეს საბერძნეთში მემარცხენე ცენტრის პარტიიდან და სოციალისტებისა და დემოკრატების ჯგუფმა შეუჩერა ევროპარლამენტის წევრობის სტატუსი. კაილი ერთ-ერთია იმ ხუთთაგან, რომელიც დააკავეს კრიმინალური ორგანიზაციის კორუფციისა და ფულის გათეთრებისადმი ბრალეულობის შედეგად. გამოძიების ქვეშ მყოფი ოთხი პირი სავარაუდოდ იტალიის მოქალაქეები არიან. გავრცელებული ინფორმაციით ცნობილია კიდევ ორი დაკავებულის ვინაობა. ერთ-ერთი ლუკა ვისენტინია, კაილის პარტნიორი და საერთაშორისო პროფკავშირების კონფედერაციის ახლადარჩეული გენერალური მდივანი, ხოლო მეორე პიერ ანტონიო პანზერი, რომელიც ყოფილი ევროპარლამენტარი და სოციალისტებისა და დემოკრატების პროგრესული ალიანსის პარტიის წევრია. ბელგიური გაზეთი ლეკო იტყობინება, რომ კაილის სახლიდან დაახლოებით 600,000 ევრო ნაღდი ფული ცავსე ტომრები ამოიღეს, როდესაც პოლიციამ ბრიუსელში 16 მისამართი გაჩხრიკა. ასევე წაიღეს კომპიუტერები და მობილური ტელეფონები. ბელგიის პროკურატურამ არ დაასახელა ყურის სახელმწიფო, რომელიც მონაწილეობდა გამოძიებაში, თუმცა ფართოდ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეს ეხება კატარს, სადაც ამჟამად მსოფლიო ჩემპიონატი მიმდინარეობს. კაილი ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ კატარი არის მოწინავე სახელმწიფო შრომითი უფლებების მხრივ და მას მორალური უფლება არ გააჩნია იაფასიან მედიას მიაქციოს ყურადღება. შეგახსენებთ, რომ 2022 წლის 21 ნოემბერს კაილი შეუერთდა სხვა ევროპარლამენტარებს დებატებისთვის თემაზე კატარში ფიფას მსოფლიო ჩემპიონატის ფონზე ადამიანის უფლებების მდგომარეობა. დებატების დროს კაილიმ კოლეგებს მიმართა და კატარში არსებულ ადამიანის შრომით უფლებებზე ილაპარაკა. კატარში გამართული მსოფლიო ჩემპიონატი ფაქტობრივად იმის დასტურია, თუ როგორ შეუძლია სპორტულ დიპლომატიას ქვეყნის ისტორიული ტრანსფორმაცია რეფორმებით, რამაც მთლიანი არაბული სამყარო შთააგონა. მხოლოდ მე ვთქვი, რომ კატარი ლიდერია შრომით უფლებებში, გააუქმა კაფალა და შეამცირა მინიმალური ხელფასი. მიუხედავად იმ გამოწვევებისა, რომლებზეც ევროპული კომპანიებიც კი უარყოფენ ამ კანონების აღსრულებას, მათ ეს მოცემულობა თავიანთი შეხედულებისამებრ მიიღეს და უჩვენეს მთელ მსოფლიოს. ზოგიერთი აქ დისკრიმინაციის მსხვერპლად გრძნობს თავს, თითქოს მათ ჩაგრავენ, შემდეგ კი ადანაშაულებენ ყველას, ვინც მათ კორუფციაზე ესაუბრება. ამის მიუხედავად ევროპა მაინც იღებს გაზს და მეტიც. მათ აქვთ თავიანთი კომპანიები, რომლებიც კატარში მილიარდობით მოგებას იღებენ.
Европарламентарма Георгос Кирцосმა განუცხადა კერძო ტელევიზია კონტრატივის, რომ ევროპელი კანონმდებლები შოკირებულები იყვნენ კაილის გამოსვლით და იმით, თუ როგორ დაფარა მან კატარის ბრალეულობები და გაამართლა ისინი. Როგორც მოგეხსენებათ, კატარს მიგრანტი მუშებისადმი მოპყრობაში მკაცრად აკრიტიკებდნენ, ვინაიდან მათ არ ჰქონდათ ნორმალური საცხოვრებელი პირობები და წვდომა საკუთარ პასპორტებსა და ხელფასებზე. Ყველაზე ტრაგიკული კი ისაა, რომ დაახლოებით 6500-ზე მეტი მშენებელი გარდაიცვალა სტადიონებზე მუშაობისას. Ცნობისთვის, ევა კაილი არის 84 წლის ბერძენი პოლიტიკოსი, პანელისტური სოციალისტური მოძრაობის, იგივე პასოკის ყოფილი წევრი. 2014 წლიდან დღემდე იყო ევროპარლამენტის წევრი, ხოლო 2022 წლის 18 იანვარს იგი 454 ხმით ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტად აირჩიეს. Პოლიტიკაში მოსვლამდე კაილი მეგაარხის ახალი ამბების წამყვანი იყო. 2012-2014 წლებში ის ასევე მუშაობდა კონსულტანტად ბერძნული ფარმაცევტული კომპანიებისთვის საკომუნიკაციო სტრატეგიის, საჯარო და საგარეო საქმეთა საკითხებში. ამ ეტაპისთვის ცნობილია, რომ კატარის მთავრობამ უარყო ბელგიის პროკურორების მიერ გამოძიების შესახებ ინფორმაცია. Ძალიან დაგწყვიტა გული ევა კაილის შეცდომამ. Да, ძალიან საინტერესო ამბის თხრობისთვის ემზადებით ცხადია, როგორ ემზადება საახალწლო ღონისძიებებისთვის ამელის მრავალფეროვანი სივრცე და როგორ გეგმავს თავად ღონისძიებებს. Უკვე მრავალმხრივ განვითარებული კომპანია, რომლის პირველი ნაბიჯებიც სწორედ ნარატივით გავიარეთ, სხვათა შორის დღეს უკვე ახალ გამოწვევებზე ამახვილებს ყურადღებას. Ამელის დამფუძნებელი ნუკა ბარბარე ჩოხელი, გადაცემის სტუმარია. Ნუკა, ძალიან ბევრჯერ მომიწია ამ რეგალიის და ამ სახელის და გვარის თქმაქალების ნარატივში და მე ძალიან მახარებს, რომ ყოველ მოსვლაზე, ყოველ ჯერ სიახლით მოვდივართ, სიახლით ინსპირირებულები მივდივართ, სტუდიიდან გავდივართ და კიდევ ორიენტირებულებიც ხადია სამომავლო განვითარებაზე. Ამ სტუდიაში ჩვენ ერთმანეთს არ შეხვედრილოთ. კი, ახალი ვარ და კეთილი იყოს ჩემ ფეხი. ძალიან מחარებს ეს ფეხი, კეთილი. თანაც წინა საახალწლო და საშობაოდ. ახალი წელი უკვე კარს მოგვადგა ცხადია. პირველ რიგში ამელი როგორ ემზადება საახალწლოდ, ვიცი რომ ყოველთვის სიურპრიზებით, სილამაზით და მრავალფეროვნებით დატვირთული სივრცეა. Დღეს რა ხდება 2023 წლის მზადებაში? Принципში წინა საახალწლო მზადება არა, მას უკვე პროცესი ქვია, იმიტომ რომ ჩვენ ადრეული ნოემბრიდან ვიწყებთ ხოლმე მზადებას და ხუმრობთ კიდეც, რომ ამელი არის ყვავილების მაღაზია, მაგრამ დეკემბერში ჩვენ ყიდით ნაძვებს, წიწვებს და ყველაფერს, რაც ახალწელს უხდება, გირჩებს რკოს მათ შორის. Что-то ხდება ახალწელსთან. Მიიღეთ რჩევა. Ჩვენი მთავარი სამზადისი ახლა იმაში მდგომარეობს, რომ დატვირთული გვაქვს ხოლმე ღონისძიებების გაფორმების მხრივ დეკემბერი, რადგან ბევრი ემზადება კორპორატიული ღონისძიებებისთვის, ბევრი კომპანია აღნიშნავს თავის მხრივ და სჭირდებათ გაფორმება და აგეგმვა და ასე შემდეგ. თუმცა წელს შეიცვალა უკვე ჩვენ ეს ტენდენცია და შესაბამისად ჩვენი პროდუქტებიც უფრო მრავალფეროვანი გახდა, რადგან თუ კი რამდენიმე წლის წინ ვთავდით ხოლმე ჩვენი მაღაზიის ფალიაშვილის 68-ში ფასადს, მხოლოდ ჩვენი გულის გასახარად და მხოლოდ ჩვენი თავის გასართობად, წელს გაჩნდა ესეთი აქტიური მოთხოვნა, რომ სხვა სავაჭრო ობიექტები, სხვა ბიზნეს ცენტრები და სხვა სასტუმროები გავალამაზოთ ამ ჩვენი ხელნაკეთი დეკორით. ძალიან საინტერესო სიახლეა და რაც გულისხმობს უკვე ძალიან ბევრ კომპანიას და მეგობრებს, რომელიც აი ამ ცირე ხანში. კი, დავაპრიორიტეტეთ ჩვენი კორპორატიული კლიენტები, ვინც აქამდე ყავდა სხვა სერვისებშიც, ჩვენი შეფსყიდველები, ვინც იყვნენ და წელს აი ვიღაცებისთვის გვიწევს უარის თქმა და მომავალ წელს მომზადებულები შევხვდებით, იმედი მაქვს უფრო მეტად. როგორ გაჩნდა ეს იდეა? როგორც ყოველთვის სპონტანურად ამ ეს იდეა გაჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვინდოდა, რომ რაღაცა ფალიაშვილზე ვაკეში ერთ პატარა უბანში შეგვექმნა ისეთი განწყობა, როგორიც ევროპაში გვხვდება ხოლმე, როცა მოგზაურობთ, ფოტოებს ვიღებთ და სხვა შორის ძალიან არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს. რაც გულისხმობს რაში? რაც გამოიხატა იმაში, რომ სწრაფი ტემპებით აყვა ძალიან ბევრი მაღაზია და ძალიან გაგვიხარდა, მათ ჩვენ სოციალურ გვერდებზეც ვუჭერდით მხარს და ვაქეზებდით, რომ ესე გაეგრძელებინათ. და ხალხი იყო გაკვირვებული, რომ ამას რისთვის აკეთებთ, ამ მასშტაბურ გაფორმებებს, ამ გირლანდებს ძავდგით 5-მეტრიანი ნაძვის ხე, ცოცხალი წიწვებით და ასე შემდეგ. იდეაში იმისთვის ვაკეთებთ, რომ ამელი ყოველთვის გამოირჩეოდა აი ამ ნიშით, რომ ქმნიდა რაღაცა განწყობას. არ ვიცით ეს ბიზნესის მხრივ რამდენად თავად დამფუძნებელი სასახნის ხოლმე განწყობას ყოველთვის კომუნიკაციის დროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა ნაბიჯებით შეიქმნეს სწორედ ორგანიზაცია თუ ესა თუ ის კომპანია, რომელიც არაჩვეულებრივი სივრცე და შემდეგ როგორ ვითარდება წლების განმავლობაში. დღეს რამდენი მიმართულებით გაქვთ გააქტიურებული სწორედ აი ამ ღონისძიებების გაფორმების? რამდენ დღეში მოხდა ეს პოპულარიზაცია? ძალიან მაინტერესებს ეს მიმართულება. სოციალური ქსელი ცხადია გვეხმარება, კი? ღონისძიებების დაგეგმარება მომდევნოს გულისხმობ. საერთოდ თბილისი არის ძალიან პატარა, ყველა ვიცით. კი, ერთი კარგი შემთხვევა და ერთი კარგი ამბავი, რომ კარგად მუშაობს, ესეც ვიცით, ამაზე ცალკე მარკეტინგული აქტივობა არ გვქონია.
ჰქონია არასოდეს. Თუმცა ალბათ ჩვენ მიერ გაკეთებულმა ღონისძიებებმა განაპირობა ის, რომ კომპანიები, ვინც მთელი წლის განმავლობაში ამელი სერვისით სარგებლობს, აი უკვე თავს ყვავილს და მიდის მათ კლიენტთან, შესაბამისად გვიცხადებენ ნდობას ხოლმე აი ამ მასშტაბური ღონისძიებისთვისაც. იციან ჩვენი აკაუნტი როგორი არის, იციან ჩვენი პროექტების დირექტორი როგორია, იცნობენ ჩვენებიც მათ სურვილებს და მოთხოვნებს და ალბათ მთავარი არის ეს პასუხისმგებლობა, რასაც ძალიან დიდი დოზით განხანდახან ზედმეტი დოზითაც კი განვიცდით ხოლმე. რამდენი თანამშრომელი გაიზარდა ამან? Ჯამში ბევრი არ ვართ, სულ ვართ 17 თანამშრომელი, რომელიც არის მუდმივად ჩვენთან კომპანიაში და პროექტების მიხედვით ვიმატებთ ხოლმე იმ ტექნიკურ და საპროცესო ნაწილს, ვინც მერე უშუალოდ გვეხმარება დიდი ღონისძიებებში. მე მახსოვს ჩვენ პროფესიონალიზმზე საუბრობდით, ადამიანურ რესურსებს საუბრობდით ამ ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში ცხადია და შემდეგ დაგებადათ სწორედ ის არაჩვეულებრივი იდეა, რომელიც გულისხმობს ფლორისტების სკოლას. დღეს რა შედეგზე გავიდა ფლორისტების სკოლა და რამდენი პროფესიონალი დაემატა ამ სფეროს? Кац დაგვემართა ის ამბავი, რაც ყველა სხვა მიმართულებაში, რომ მოთხოვნა საკმაოდ აქტიური გახდა და შესაბამისად მიწოდებაში ცოტა მოვიკოჭლეთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ რესურსულად ვეღარ შევძელით ამ მოთხოვნის დაფარვა და მხოლოდ წელიწადში 4-ან 5 დიდ მიღებას ვაკეთებთ ხოლმე ფლორისტების სკოლის, როგორც ასეთი პროფესიული განათლების მიცემა. მაგრამ გვაქვს ხოლმე ერთდღიანი ან ორდღიანი ვორკშოპები, იქიდან გამომდინარე ახლა დეკემბერში განსაკუთრებით ატურთულიყო ნაძვისხეების საწყობა, მაგალითად ცოცხალი წიწვებით, გირლანდები, სახალხო დეკორი, ბუხრის მორთვა და ამავდროულად, როცა ადამიანებს, აი როგორიც პირობითად თავად ხარ, სამსახურის მერე სჭირდება განტურთვა, თუ გაქვს ასეთი დროც. სჭირდება განტურთვა და დროის გატარება. შესაბამისად ეს ერთდღიანი და ორდღიანი ვორკშოპები არის ძალიან აქტიური. ამელიში და მართლა ძალიან კარგი გარემო, კარგი მუსიკით, კარგი ღვინით და არის უფრო რაღაცა ჰობის ნაწილში ეს ყველაფერი ადაპტირებული ვიდრე პროფესიული საგანმანათლებლო. Ну, განტურთვას დავგეგმე უკვე პირდაპირ ეთერში. გელო ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ჰარმონიისთვის. საინტერესოა, თავად თუ აძლევ უფლებას, სწორედ ნაძვისხის მორთვის სახლში უკვე ოჯახში, რომ გამოვიდეთ ამელის ოჯახიდან და გადავინაცვლოთ სახლურ პირობებში და მიმართულებებში, სადაც ასევე ძალიან დატვირთული სამუშაო რეჟიმით მუშაობს ნუკა ბარბარე ჩოხელი, ეს ერთ-ერთი მთავარი სამსახური, სადაც ბევრი ბავშვი გვხვდება, ჟივილი, ხევილი, რა თქმა უნდა, ხიარულება და ის არაჩვეულებრივი სიმყუდროვე, რომელიც ოჯახს გულისხმობს და საახალწ ლო მზადება უკვე აქ. ვინ არის მთავარი მომრთველი? სახლში არის ისეთი ამბავი ახალწელთან დაკავშირებით, რომ ჩემთვის ძალიან ადრე დგება ახალი წელი. ანუ ბარბაროს უკვე ხო 17 დეკემბერს უკვე შუა პროცესში ვართ, ბევრჯერ აწყობილი დაშლილი ნაძვისხით. წელს უკვე დამიანე და ალეც ჩართულები არიან ამ პროცესში და ფიქრობ, რომ საერთოდ დღესასწაული აღნიშნა ისეთი მნიშვნელოვანი თარიღები, ამით უმეტეს ამ პერიოდში იმდენი დეტალია ბავშვებისთვის ხელშესაწყობად, რომ მათი დღე მრავალფეროვანი გახდა. ეს რომ არც ერთი მათგანი არ უნდა გაუშვა ხელიდან, მით უმეტეს ნაძვისხის ამბავი ჭყვიალა ლამაზი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად. დედას ნიჭიც ცხადია, რომ აქაც ვრცელდება, საინტერესოა. როგორია ის უნარები და ის შედეგი? ხა ამდენ წლის მერე არ შემიძლია რომ არ გითხოთ და 2022 წელს შევაჯამოთ ამავდროულად. 2023 იწყება და აქ დარწმუნებული ვარ კიდე ახალი გამოწვევებით შეხვალთ 2023-ში და რა თქმა უნდა გამარჯვებებით და სიახლეებით ინოვაციებს შეგვაჩვიეთ უკვე ამდენ წლის განმავლობაში. აი რა არის დამფუძნებლის თვალით დანახული ის ბენეფიტური მიმართულება, ანუ ის სარგებელი, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში გამოიმუშავა თქვენმა უკვე კომპანია მრავალმხრივი განვითარებით. აი, ყველაზე გარდამტეხი მომენტი რო გავიხსენოთ, ყველაზე სამოტივაციო ხაზი თვითონ დამფუძნებლისთვის. რა შექმნა ამელი? რეალურად ვერ დავასახელებს საერთაშორისო კომპანიებს, რომლებიც საქართველოში არიან და გვეთანამშრომლებიან, რომ უდავოდ ისინი არიან პრიორიტეტები. არ ვიცი, ეს იქნება ადგილობრივ ბაზარზე წამყვანი კომპანიები, ვინც ჩვენს პორტფოლიოშია: Visa, Mastercard, საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, ანუ ყველა მსხვილი ორგანიზაცია და ახალი ორგანიზაციებიც, ვისთვისაც ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ბიუჯეტის მართვა და ისინიც კი გვანდობენ ხოლმე რაღაც ეტაპზე ჩვენთან თანამშრომლობას. ეს ყველაფერი არის ალბათ უფრო მეორე ხარისხოვანი. მთავარი რაც ჩვენ შევქმენით, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ითქვას, რომ ამ ინდუსტრიაში პატარა წვლილი შევიტანეთ იმ ხრივ, რომ მოთხოვნა ყვავილებზე იყო რადიკალურად განსხვავებული 8 წლის წინ, როცა ვიწყებდით, იყო ესეთი სტიგმა, რომ არ არის მნიშვნელოვანი ყიდვა, არ საკუთარი თავისთვის, არც სხვისთვის, არ არის სახლში წაყოლება ყვავილის ჩვევაში რაღაცა ადამიანებში, მაგრამ დღეს ვხედავ აბსოლუტურად განსხვავებულ რეალობას. ადამიანებს
ადამიანებს შეუძლიათ რომ აჩუქონ, გაახარონ და ამის მთავარი არაღად გვიყენებენ ხოლმე ჩვენ. ჩვენც ვახსენებთ დრო და დრო, რომ ეს საჭიროა და მნიშვნელოვანია. ალბათ მთავარი რაც შევქმენით ამ გადმოსახედის შემდეგ, 8 წლის შემდეგ არის ის რომ ვიღაცებს ვასწავლეთ საკუთარი თავის და სხვების გახარება ყვავილების საშუალებით. ამ ვიღაცებს გავახსენეთ მივიწყებული. Ეს გულწრფელად ესეა. ბიზნესის ნაწილში თავისთავად რომ კომპანია არის გაზრდილი, შეიძლება ითქვას უკვე თამამადა შიშის გარეშე რომ წარმატებული. Სულ ვამბობდით ხოლმე 3 წლის განმავლობაში რომ ისე ვიმუშაოთ, რომ ყვების ობიექტად არ გადავკეთდეთ, იმიტომ რომ ვიცით რომ ერთადერთი ინდუსტრია რომელიც არ იხურება თუ კარგად და გამართულად მუშაობს საქართველოში არის ეს ინდუსტრია და ვფიქრობ რომ ყვავილებიც შეიძლება ითქვას რომ თავის სათქმელს ამბობს მცირეც, მაგრამ ამბობს საერთოდ. ვერ ვიტყოდეს მცირეც, თქვენი კომპანიიდან გამომდინარე და იმ აქტივობებიდან გამომდინარე, ყოველთვის ვითარდებით, არ ჩერდებით არასდროს და ეს არის სწორედ ის მთავარი ხაზი, რომელიც ამოძრავებს და კმედით ნაბიჯებს ქმნის. ეს არის მნიშვნელოვანი სიახლე ინოვაცია და რა სურვილს ჩაიფიქრებთ საახალწლოდ უკვე 2023 წლისთვის, რომელსაც მიუბრუნდებით 2023 წელს კლავქალების ნაკადების არეალში. ბიზნეს ნაწილში ძალიან დიდი ხანია ვემზადებოდით ახალი პროდუქტის გასაშვებად, რომელიც მზად გვაქვს, რამდენჯერმე დავაანონსეთ, მაგრამ ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ ამელი ჰოუმიც ახალი პროდუქტი, რომელიც 2023-ის დასაწყისიდანვე გაეშვება, იმიტომ რომ შეფუთვა, პლატფორმა, პროდუქტი, ყველაფერი უკვე მზად არის, იყოს ისეთივე წარმატებული მიმართულება, როგორიც არის ივენთები, დაგეგმა, ფლორისტების სკოლა და ამელის სხვა პროექტები. ამელი ჰოუმი რას გულისხმობს? ამელი ჰოუმი გულისხმობს ყვავილების subscribe-ს გამოწერის სერვის სახლში, კვირაში ერთხელ ავტომატურ delivery-ს თქვენთვის ასრულ თარიღზე, სასურველად შერჩეული კომპოზიციები, რომელიც თავად შეგიძლია რომ სახლში განათავსო. ეს არ არის თაიგულის ფორმატი, სახლში მოდის დახურული ყუთი, რომელზეც შენ აკეთებ სამთვიან გამოწერის სერვის და რეალურად შეგიძლია რომ კვირაში ერთხელ განაახლო საკუთარი სივრცე ცოცხალი ყვავილებით. აქ არის ძალიან ბევრი ბენეფიტი, შეიძლება თავისთავად, თავისთავად. შენი სურვილის თქვენ გაქვთ თქვენი პლატფორმა ameli.home.se.gz-ზე, სადაც ირჩევთ სასურველ ყვავილებს, არასასურველ ყვავილებს, სიას, შავ სიას ეგრეთ წოდებულ და მას თუ გაქვთ რომელიმე ყვავილზე ალერგია, ან პირობითად არ მოგწონთ რომელიმე სუნი, შავისიაც გაქვთ და ავტომატურად იღებთ ერთსა და იმავე დროს, აი არ ვიცი როგორც მაგალითად შეგიძლია Forbes-ი გამოიწერო სახლში ან რომელიმე სხვა ჟურნალი, ასე შეგიძლია რომ მიიღო ყვავილები. ესეთ განაპირობა მოთხოვნა რომ ადამიანები უკვე ყიდულობენ ხშირად საკუთარი თავისთვის ყვავილებს, ხშირად ეზარებათ, ხშირად ავიწყდებათ და ჩვენ მოკლედ ამ ყველაფერში დავეხმარებით. პლატფორმა უკვე გამართულია და ჩაეშვება. პლატფორმა გამართულია და ჩაეშვება 15 იანვრიდან 2023 წლის. საფასო პოლიტიკა როგორი იქნება? არის თუ არა? სამი საფასო პოლიტიკა. სერვისის და დამატებით განსხვავებული საფასო პოლიტიკა. რა თქმა უნდა, სამი საფასო პოლიტიკა არის და ინტენსივობაც განსხვავებული. ამაზე უფრო დეტალურად 2023 წლიდან გაგაცნოთ და დავაანონსოთ ბევრი ტექნიკური დეტალია. თუმცა არსებობს პროდუქტი, რომელიც იქნება სტანდარტი, არსებობს პრემიუმი და არსებობს Blossom Your Home, ანუ აყვავე შენი სახლი რაღაცა ძალიან ძალიან მაგარი. ძალიან კარგი ასე არის დამატებით საჩუქრებიც. ხო. საჩუქრები ყუთში. ყავილები საჩუქრები ყუთში, კი. რა თქმა უნდა, სიურპრიზი ამელისგან შეჩეულია ადამიანების გახარება. ძალიან დიდი მადლობა ნუკა ამ სიახლეებისთვის, ამ მუდმივად განვითარებისთვის და მნიშვნელოვანი მრავალფეროვნებისთვის, რომელიც ახარებს უამრავ მომხმარებელს და დიდი მადლობა წინა საახალწლო გაწყობის შექმნისთვის ასევე. ნუკა ბარბარე ჩოხელი, ამელის დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, აქტუალური რა თქმა უნდა, კმედით ნაბიჯებით როგორც ყოველთვის და იმ მოტივაციით, რომელიც გაგყვება დღის განმავლობაში, სამშაბათია დღეს, ბევრი წარმატება უნდა დავაკროოთ მთელი დღე წინ არის. ხვდებით ერთმანეთს სხვალ ზუსტად 11 საათზე და 30 წუთზე კლავ BMG TV-ს პირდაპირ ეთერში. ბედნიერად.